Vince Bill, dar doar spun și dar să ne spun asta de discuție cu sistemul de urat. Sistemul de urat este oba am dar și scoate scoate temaze. Maciul socialul temaze, da, dreptul să avem o dată cu el mereu. Socialul temaze discuție bine. Sancho Carlos, tu poți să vezi că are popularul iată, poți să ne arăți că alții trebuie să am dar și sore am discuții dros. Ცხადია ეს არის ჩვენ საზოგადოების პრობლემაც, მედიის პრობლემაც, მე ვფიქრობ მაინც უფრო მედიის პრობლემა და ალბათ სწორედ ეს სისტემა რის შესახებაც ჩემი ძალიან დიდი სურვილი იქნება რომ ამის შესახებაც ვისაუბროთ თემაზე ჩვენი დისკუსიის დროს მიუხედავად იმისა რომ ჩვენ დღეს აღვიჩენთ სრულიად კონკრეტული თემა ეს არის შრომითი კოდექსი და მუშათა მოძრაობა Beori spune ce aveți mie, pentru că dramde mihani au avut zvoi în discuție, da, maxus rom, titkmi s-a acoperit la discuția, suiat ganscoi cu tema ze, ce e voie post teunile de tema, ce e voie post eclesii de tema, nici pe lăbara, e tot mai în discuții, spune să vină vreo marga exenos, șromiti codexi. Da, arga agredicos. Mi-u hai doar am să concretul la șromit codexi, de suiat de obse sau bari, خوشم خوشم می‌آورم وقتی خانی آتو پیدا آم در باشه. اما تو وقت سری رو آورد فرش چون خودی مخزن بری کاش از سرما دیشوی اتیا دا خودی مخزن رو تخورم رو برم چای بیرون آتوچی چونی دیسکوسی پرمات کار خزنه پروگرس که مخزن بری تعصب رو بری دیسکوسی است دا اصلا تو کتیف من تن کار و نمی‌تیر تو باش چند چون گل دیوار در بازه დარბაზი სასურველია დარბაზმა დასვას მხოლოდ კითხვები მესმის აქტუალური თემა და ყველას გაქვთ თქვენი მოსაზრება მაგრამ უბრალოდ ვეღარ მოასწრებთ ამას და შემდეგ უკვე ყველა კითხვის დასმის შემდეგ კონკრეტულ მოხსენებლებთან მოხსენებებს ექნებათ საშუალება რომ პასუხი გასცენ ამ კითხვებს შეიძლება ეს არ არის იდეალური ფორმა დისკუსიის მაგრამ ნუ ყოველთვის ეს ამირჩიე ეხლა უნდა დავახაზო ფიქრობდი თუ როგორ გამონაწილებინა დღევანდელი ჩვენი დისკუსია და მაინც გადაწყვეტეთ რომ სხვა თეორიული ნაწილით დავიწყოთ უფრო ამიტომ პირველ რიგში ხალხო მარინა მუსტერიშვილის მიცემს სიტყვას თუ წინამდები არ არის იმედი არ ახარ წინამდები მე ფიქრობ რომ მაინც დავამთავრეთ იუსტიციის მინისტრის მოადგილით დავამთავრეთ იმით რომ ის გვეთქვის თუ რა ცვლილებები არის შრომის კოდექსში განსაზღვრული შემდეგ კიდევ გეკრიბათ საშუალება ჩარეგულია. მოგესალმებით. მე ვარ მარინა მოსხელიშვილი, საზოგადოების კვლევის ცენტრი. მეცდები რომ იყო ძალიან მოკლე. ესე იგი ლაპარაკობთ შრომის კოდექსზე, მაგრამ გულისხმობ გაცილებით უფრო ფართო სოციალურ ურთიერთობებს. ეს არის ურთიერთობები, რომლებიც დასაქმებულებსა და დასაქმებლებს შორის სოციალურად, ასე ვთქვათ, ისტორიულად ჩამოყალიბდა. შრომის კოდექსი, ისევე როგორც ყველა სხვა ელემენტი დემოკრატიული მოწყობისა, შრომითი უფლებები, ევროპაში არ წარმოქმნილა, ესე იგი, არ უჩუქებია, არავის არ მიუცია და არავის არ დაუწესებია, რომ თუ ევროპა ხარ, მაშინ აი უნდა გქონდეს სოციალური დიალოგი და ცივილიზებული ურთიერთობები. არა, შრომის კოდექსი და შრომითი უფლებების დაცვა, ეს არის შედეგი ხანგრძლივი და საკმაოდ სერიოზული სოციალური კონფლიქტისა და ეს არის ამ სოციალური კონფლიქტის კონსტრუქციულად მოვარების გზა. Legitimația sa aș nișne loba, imitor roce ჩვენ ვაბობთ რომ შრომითი კოდექსი არის ევროპაში, ამიტომ უნდა იყოს ჩვენთან დარეგულირებული ურთიერთობების არის ერთი ტიპის ლეგიტიმაცია. თუკი ჩვენ გვაქვს რეალური კონფლიქტი დასაქმებულისა და დამსაქმებლებს შორის, ეს არის სრულიად სხვა ტიპის ლეგიტიმაცია. ერთსა და იმავე კანონს ორი სხვადასხვა მნიშვნელობა შეიძლება ჰქონდეს. ერთი ვიღოთ როგორც ევროპაში, მეორე ვიღოთ, ესე ვთქვათ, ერთმანეთთან ურთიერთობები ჰქონდეს მოვარებული. ჯერჯერობით შრომისითი კოდექსის გაუმჯობესება შემოდის პირველი ლეგიტიმაციით უფრო, როგორც ევროპაში, მაგრამ თანდათან ჩვენ უნდა ვისწავლოთ იმედი მაქვს, ვისარგებლოთ
ჩვენი უფლებებით ისე, რომ ის გადავიდეს რეალურ ცხოვრებაში და იყოს რეალური კონფლიქტის დარეგულირების შესაძლებლობა. Მთავარი რაც შემოდის შრომის კოდექსში და რაც ალბათ ყველაზე არსებითია ყველა დანარჩენ პუნქტთან შედარებით, არის ის, რომ სუსტი მხარე, აი როგორც მოდით ესე ვთქვათ, აი როგორც უდანაშაულობის პრეზუმფცია რა არის, სუსტი მხარე ადამიანი, რომელსაც ბრალს სდებს ხელისუფლება, უდანაშაულოა მანამდე, სანამ მას არ დაუმტკიცდება საპირისპირო და ამით ის არის დაცული, ანუ არ არის ვალდებული, რომ ამტკიცოს, რომ უდანაშაულოა, სახელმწიფო არის ვალდებული, რომ ამტკიცოს, რომ უდანაშაული ჩაიდინა. Zostat a ies și mod este la șoul în scotecși, dar să cum e bolia de mine, mi sunt pe care, în rare la de bun, în schimb, amtichitos lui Scarlat Mușaus, mi s-a რა შეიძლება და რა შეიძლება, თუ მე მომეცემა შესაძლებლობა უკვე დისკუსიაში მე გადავალ იმ საკითხებზე, რომლებიც ეხება საერთოდ რა არის დასაქმება, საერთოდ რა არის შრომა, როგორი ცვლება ეს ყველაფერი, მნიშვნელობა ეს დისკურსული აზრები, როგორი ცვლება იმ სიტუაციაში, სადაც მოსახლეობის დიდი უმრავლესობა თვით დასაქმებულია და რა უნდა მოვიმოქმედოთ ამ მიმართულებით იმისთვის, რომ ეს პრობლემა არ მექანიკური გადმოტანა არ მოხდეს 20 საუკუნის პრობლემების 21 საუკუნეში, როდესაც შეიძლება სრულიად ახალი მიდგომები იყოს საჭირო იმისთვის, რომ ადამიანი იყოს დაცული თავისი შრომითი უფლებების მხარეს. Ეთილი. Машин ხალხთან მარნეს ალბათ დაუბრუნდებით. ამ თქვენ როცა მოხსენებლებ ყველა კარგი. Машин ეხლა უკვე გადაცემ სიტყვას ხალხთან ელენე კვანჭელაშვილს, რომელიც ხალხთან ელენე კვანჭელაშვილს